მაგ ექიმზე გამახსენდა ეხა თიათში ერთი ზესტაფონელი ბიჭი მყავს რა და ჩემი მეგობარია და მომიყვა, არა და ამბავი მეცნო რა და არაო სამი დღის წინ მოხდაო მამაჩემმა მომიყვაო რა. პროფილაქტიკაშიო იქო ერთი მანქანის გასაკეთებლად მეცნო რა ერთი ის ყოფილა რაღაცა რა ვიცი ჟეშტიანჩიკი თუ რაღაცა და ცალი თვალი ქონია, ცალი თვალი აი გაფუჭებული რა, სუ თეთრი რო არის ხოლმე, ხო იცი ეს გუგა და კაკალი რო არ ჩანს და ოდნავ რო ჩანს, აი კაროჩე თეთრად რო აქვს. ხო კი როგორ. ხო და მოუწევიათ ბიჭო რაღაცა საშინელება რა, თან დაულევიათ რაღაცა და მოუწევიათ თრახ და დავარდა თურმე, თო ცუდად გახდა რა, ეს ტიპი რა და დაურეკეს სასწრაფოს რა და სასწრაფოს დაურეკეს არ იქა ჩქარაო, აი ეხლაო გახდაო კაციო ცუდად დროზეო მოდიო და მოვიდა რა ეს სასწრაფო და ეს ბიჭი გადმოსულა რა ეს წინ რა და სანამ ესე რაღაცას იღებენ რა ამან ეგრევე თვალების შემოწმება დაიწყო და მაინდამაინც ის თვალი ჩამოუწევია. ის ატყუებ ჩეჩებალა რა ორი დღის მკვდარიაო ეს ჩემი და ვის ატყუებ ჩეჩებალა რა ორი დღის მკვდარიაო ბიჭი რა ის ახლა გახდა ცუდად რა ის აუ საწვალი. ორი დღის მკვდარიაო.